ღვინის ეროვნულმა სააგენტომ პროექტ ახალგაზრდობის ხმის მონაწილეებს უმასპინძლა. სააგენტოს წარმომადგენლებმა შეხვედრის მონაწილეებს ქართული ღვინის კულტურა, ისტორია, მიღწევები და საერთაშორისო ბაზარზე მისი პოზიციები გააცნო. სტუმრებმა სამუზეუმო სივრცე და ქართული ღვინის კულტურასთან დაკავშირებული ისტორიულ-არქეოლოგიური ექსპონატებიც დაათვალიერეს. შესაძლებელია დამზადდეს მაგალითად ველური თხილი, რაც კარგად გახსოვთ. ჩვენთვის ყველაზე აქტუალური თემა ეს არის გარემოს დაცვა. და აი სწორედაც დღეს ახალგაზრდებს ჰქონდათ შეკითხვები ღვინის წარმოებასთან დაკავშირებით, თუ რამდენად არის დაცული ყველა ის სტანდარტი, როგორი დიდი პროგრესი არის ამ მიმართულებით ჩვენ ქვეყანაში და თავადაც როგორ შეუძლიათ მონაწილეობა მიიღონ მრავალი სხვადასხვა იდეის განვითარებაში. ვისაუბრეთ ქართული ვაზისა და ღვინის ისტორიაზე, 8000 წლოვან უწყვეტ ტრადიციაზე, რა თქმა უნდა, ასევე ვისაუბრეთ ღვინის ხარისხზე, რა მნიშვნელობა ენიჭება ხარისხის მიმართ გატარებულ ღონისძიებებს, როგორ ხდება მისი კონტროლი. მოდებატისთვის ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანი არის არა მარტო დებატის თეორიული ცოდნა, არამედ საკითხის ცოდნაც და დღეს ჩვენ ძალიან საინტერესო თემატიკაზე ვისაუბრეთ ღვინის სააგენტოში, სადაც გავეცანით პროფესიონალებს და პროფესიონალებმა მოგვიყვეს ამ დარგის შესახებ.